მიუხედავად იმისა, რომ მრავალი ექსპერიმენტები არსებობს, რომლებიც სხვადასხვა პიგმენტებისა და ფერების მატერიალურ თვისებებს იკვლევენ, ჯექსონ ხელოვნების ისტორიკოსები, ჯექსონ პოლოკის დრიფინგს მიიჩნევენ იმ პირველ დამოუკიდებელ სურათებად, რომლებშიც ფერი როგორც მასალა ისეა ინსცენირებული, რომ მისი ფიზიკური თვისებები წინ არის წამოწეული. ძირითადად პირობას ამ შემოქმედებითი პროცესისას წარმოადგენენ უშველებელი ტილოები, რომლებიც იქნებიან არა ვიზავიში, ეს იმას ნიშნავს, რომ სურათი არ კიდია კედელზე და ისე არ ეხატება, არამედ ის არის იატაკზე განფენილი. ასე ამდაბლებდა პოლოკი საღებავს და მას არა რომელიმე სახატავ ეხლსაც წოთიდებდა ტილოზე, არამედ სურათის უღრების ფარგლებში მინიმალური სიმაღლიდან ასხავდა საღებავს ტილოზე. ხელიდან განთავისუფლებული საღებავი უკვე მიუყვებოდა თავის სიმძიმის წონას, ამ სიმძიმის ძალას და მიედინებოდა იქამდე, ვიდრე არ წააწყდებოდა წინაღობას. თუ როგორ განვითარდებოდა ეს მსვლელობა, გამოეყოფოდნენ საღებავების დინებები ერთმანეთს, თუ შექმნიდნენ ტბორს, თუ ფართო კვალს, თუ ნაკადულის სახეს მიიღებდა, დამოკიდებული იყო საღებავის სიმძიმის ძალაზე და მის კონსისტენტზე, სიმძიმეზე და სიჩქარეზე. ანუ აქ ხელის დუქტუსი არ თამაშობდა არანაირ როლს. ასევე აღსანიშნავი არის კლევს ოლდენბურგისა და ლინდა ბენგლის გიგანტური სამუშაოები, სადაც ისინი მიმართავდნენ იმ მასალას, რომელიც ტრადიციულად სხვადასხვა საგნების გამოსახატავად იხმარება და მას დემონსტრირებდნენ მისი როგორც მასალის ღირებულებას. თუმცა მათი მიდგომა, ასე გამოსახვის პროცესიც და მიდგომაც საღებავთან დაკავშირებით სხვადასხვა გვარად მიდის და მათ ესე სხვადასხვა გვარობა განსაზღვრული ხდება ზუსტად სქესობრივად, განსხვავება ხდება სქესობრივად კონოტირებული. თავის კონტრაბანდაში ბენგლიმ, რომელიც შეასრულა მან, ლინდა ბენგლიმ შეასრულა 1969 წელს, ფერის მასალის უფორმობა წამოწია წინ და ის როგორც მდაბიური მასალა აჩვენა. საღებავის ნაკადულები, რომლებიც სხვადასხვა ფერად შეღებილი ლატექსისაგან შედგება, იატაკზე თითქოს დიდ ტბორებში გადაიზრდება. ანუ სქელი რეზინისებური მასები ნელა შეერწყმის ერთმანეთს და ამის გამო ნაკადები წარმოიქმნება რაღაც გაშეშებულ მდგომარეობაშიც კი არასტაბილურ შემთხვევით ფორმებად. ისინი ქმნიან რაღაც შემთხვევით სიტუაციას, რომელიც ნებისმიერ დროს შეიძლება შეიცვალოს. მიუხედავად იმისა, რომ რეალურად საღებავი ფორმის გარეშე წარმოუდგენელია, უფორმობის თემატიზირების დროს ყურადღება ეთმობა ფორმის შეცნობის შესაძლებლობას. ეს არის ბენგლის ამოსავალი კონცეფცია ამ სურათში. ასეთ ინსცენირებას, საღებავის სქელი და უხეში ფენის შეთავსებას იატაკთან, პირდაპირ იატაკთან არ აქვს ტრადიცია არც კულტურის ისტორიაში და არც ფერწერაში. ერთის მხრივ ბენგლის ემსგავსება პოლოგის დრიფინგს თითქოს, იმიტომ რომ ეს ხდება იატაკზე. განსხვავება ის არის, რომ ბენგლისი თემატიზირებას უკეთებს დაბალ მასალას, რამდენადაც ის პირდაპირ დგომას კი არ მოითხოვს, არამედ ფეხით შედგომას. ბენგლის და ოლდენბურგი აკეთებენ საღებავის ინსცენირებას დაუმუშავებელი ფორმით, თუმც ლინდა ბენგლისგან განსხვავებით, ოლდენბურგის სკულპტურა უფრო ინარჩუნებს ფორმას და მასთან ფორმის მიცემა უფრო გამოსულია. და იქ მინდა ერთ-ერთი
სურათი გაჩვენოთ ოლდენბურგის. მას აქვს შესრულებული ერთ სკულპტურა კრეფელში, სადაც ის საღებავთან დაკავშირებით მამრობითი სქესიდან ამომდინარეობს, რადგანაც აქ წარმოდგენილია დაგრეხილი ტუბი, რომლიდანაც გადმოისხმება და იწვეთება საღებავი. ამ სურათში კი მოცემულ შემთხვევაში მას აქვს სრულიად ქალური ფორმა მიცემული, ქალის სხეულის ფორმა მიცემული. ხოლო ბენგლისთან ეს თხევადობით, ლატექს თავის თხევადობით, იატაკზე დაწებებით და უფორმობით, მდედრობით ის ყველა კლიშე აქვს თავისკენ მიზიდული. ანუ საღებავთან ასეთი მიდგომით ლინდა ბენგლისმა და კლევს ოლდენბურგმა თითქოს გადმოაბრუნეს ტრადიციული დანიშნულება საღებავისა და მასალისა და მიზნის თანაფარდობაც, არამარტო ტრადიციული დანიშნულება, მასალის და მიზნის თანაფარდობაც. აქ არასაღებავია გამოყენებული, არ უნდა დაგვაბიწყოს, აქ საღებავი არ არის გამოყენებული, არამედ ინდუსტრიულად პროდუცირებული მასალები, ლატექსი და ფოლადი. და ბოლოს მინდა ერთი წინადადებით აღნიშნო საღებავთან დაკავშირებით და ამით ჩვენი ლექციაც დამთავრდება საღებავის შესახებ. აქ ჩვენ ხედავთ ნიკოლაოს ლანგეს ინსტალაციას, რომელიც საღებავს თავისი სუბსტანციური ფორმით გამოფენს, ანუ ის იღებს ფერადოვან მიწას, რომლისგანაც საღებავი მზადდება.